ცენტრალ პარკ ტაუერსის აბლოკში რედისონ ბლუს სასტუმრო ნომრების გაყიდვა პრაქტიკულად დასრულდა. შესაბამისად ვიწყებთ ბ ბლოკში არსებული სასტუმრო ნომრების რეალიზაციას, რომლებსაც ასევე მსოფლიოში წამყვანი ხუთვარსკვლავიანი მრავალმილიარდიანი ბრუნვის მქონე სასტუმრო ოპერატორი მართავს. ჩვენ გთავაზობთ უნიკალურ საინვესტიციო შესაძლებლობას. ბ ბლოკში სასტუმრო ნომრის შეძენისას თქვენ გექნებათ ყოველწლიური გარანტირებული, ფიქსირებული ქირის შემოსავალი 25,000 დოლარის ოდენობით. 25,000 დოლარს თქვენ მიიღებთ გარანტირებულად 15 წლის განმავლობაში, ყოველ კვარტლურად წელიწადში 4ჯერ. შესაბამისად, თქვენი გარანტირებული ამონაგები 15 წლის განმავლობაში 400,000 დოლარამდე იქნება. ამის შემდგომ 25 წლის განმავლობაში თქვენ მიიღებთ საპროგნოზო შემოსავალს ყოველწლიურად 45-50,000 დოლარის ოდენობით. გარანტირებულ შემოსავალს და სასტუმროს მართვას უზრუნველყოფს საერთაშორისო ოპერატორი. კომერციული უძრავი ქონების საბაზრო ღირებულება, რომლის გარანტირებული წლიური შემოსავალი 25,000 დოლარია, რეალურად 450,000 დოლარს შეადგენს. სპეციალური შეთავაზების ფარგლებში მხოლოდ პირველ 50 ნომერზე ამ უძრავი ქონების შეძენა 250,000 დოლარად იქნება შესაძლებელი. ანუ თქვენ შეიძენთ სასტუმრო ნომერს 250,000 დოლარად. 15 წლის განმავლობაში ყოველწლიურად მიიღებთ გარანტირებულ 25,000 დოლარს, ხოლო შემდგომი 25 წლის განმავლობაში ყოველწლიურად თქვენი საპროგნოზო შემოსავალი 45-50,000 დოლარი იქნება. მშენებლობა უკვე დასკვნით ეტაპზეა და თქვენ გაქვთ უნიკალური შესაძლებლობა გააკეთოთ საუკეთესო ინვესტიცია. საზღვარგარეთ მყოფი პირებისთვის კი ჩვენთან ნომრის შეძენა და ყველა მასთან დაკავშირებული პროცედურა ონლაინ არის შესაძლებელი.